მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გვაქვს 21 იანვარი 2025 წლის და ჩემი კოლაჟიდან უძრავი ქონება საქართველოში წარმოგიდგენთ მორიგ ვიდეოს. მაგრამ წინასწარ გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწონოთ ჩემი ვიდეოები, იმიტომ რომ მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. ეხლა დავიწყებთ უშუალოდ ბინის დათვალიერებას. ვიმყოფებით ქალაქ თბილისში, ჩუღურეთის რაიონში, წინამძღვრიშვილის და კარგარეთელის ქუჩის კვეთაზე, უშუალოდ წინამძღვრიშვილის ქუჩაზე. ერთსართულიანი შენობა იტალიურ ეზოში იყიდება. 51 კვადრატული მეტრია რეესტრით საერთო ფართი, პლუს სათავსო 3 კვადრატი, ეზოში იზოლირებული ყველანაირად. დაბალჭერიანი, არა მაღალჭერიანი, მაგრამ ვიმეორებ, ფასი არის საკმაოდ რეალური. 51 კვადრატი იყიდება სასწრაფოდ 45,000 დოლარად. ეხლა ვიწყებ დათვალიერებას. ეხლა მე ვიმყოფები ზალაში. აი ესეთი სტილის ზალა, მეორადი განათებით. აი ეს არის შუშაბანდის შესასვლელი წინიდან. ხა მე ჯერ ზალიდან ვიწყებ, რომ მიხვდეთ განლაგებას. აქეთ არის პატარა ოთახი. გინდათ ძეცკაია დაარქვით, გინდათ კაბინეტი დაარქვით, რაც გინდათ დაარქვით, ფანჯრიანი სხვათა შორის. ეხლა გავდივართ კარიდორში. აი ამ ხელა დიდი შუშაბანდია კარიდორი. იზოლირებულია ყველანაირად. პრინციპში შეხედეთ, როგორც აქედან აქ ზალაში შესასვლელი ამ პატარა ოთახში შეიძლება, აი აქედან რო გამოიჭრეს იგივე შესასვლელი იზოლირებულად გაკეთდეს. ეხლა ვაგრძელებთ. და აი აქ არის საპირპარეშო ვანა ტუალეტის ადგილი. ანუ ტრუბა ჩაყრილია კანალიზაციის, წყალი მოსული აგერ თერმექსი არის, გაზი არის. ეს ბინა სულ უნდა მიყო გაქირებული 500-600 ლარად. და შესაძლებელია ჩვეულებრივად აი აქ კედელი, აი შეხედეთ საზღვრებს, აი ამ საზღვრებში ამოშენდეს კარი ჩაიდგას, უბრალოდ ეს ფანჯარა უკვე დაილუქება და იქნება სრული ვანა ტუალეტი. ფართი არის სარემონტო, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ამ ფასიდან გამომდინარე 45,000-დან არის იდეალური ვარიანტი და ეს გვაქვს სრული საძინებელი იგივე მეორადი განათებით. ნახეთ რა ხელა საძინებელია მეგობრებო. მთელი ეს ქონება იყიდება სასწრაფოდ, ამიტომ გთხოვთ ეგრევე, ვისაც ფული ხელზე გაქვთ, არაფერი ბანკით საჩალიჩო არა გაქვთ, დამიკავშირდეთ ჩემს საკონტაქტო ნომერზე 591 632 671. ლევანი, კარგად გზანდებოდეთ.